საერთო სასამართლოების შესახებ კანონში ცვლილებები, კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ. ეს იმ საკითხების მცირე ჩამონათვალია, რომელიც პარლამენტის საგაზაფხულო სესიაზე განიხილება. სესია ხვალ 7 თებერვალს პლენარული სხდომით გაიხსნება. საგაზაფხულო სესიის მთავარი საკითხები 12 პუნქტიანი ევრორეკომენდაციის ფარგლებში ინიცირებული კანონის პროექტების განხილვა და მიღება იქნება. ხელისუფლების ოპონენტები ფიქრობენ, რომ საქართველოს აქვს რესურსი მიიღოს ევროკავშირის წევრი ქვეყნის კანდიდატის სტატუსი და მათივე თქმით ისინი ამისთვის ყველაფერს გააკეთებენ. მე ასეთ ამ სასესიო პერიოდში ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იქნება, ეს არის 12 პუნქტის შესრულება. ჩვენ გუჯერა რომ 12 პუნქტის შესრულების და კანდიდატის სტატუსის მიღების რესურსი ჯერ კიდევ არსებობს და ამიტომ ჩვენი მოვალეობა ყველასი და ჩვენი პასუხისმგებლობა არის ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ წლის განმავლობაში. ამაზე დიდი მიზანი ჩემი აზრით უბრალოდ არ არსებობს. 12 პუნქტი შესრულებული ბუნებრივი არ არის და პარლამენტი კვლავ რჩება ყველაზე მთავარი ინსტიტუცია 12 პუნქტის შესრულების პროცესში. მეორე საკითხი რომელიც არის მნიშვნელოვანი არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს კანდიდატების დამტკიცება. აქაც ქართულმოწმემ როგორც გახლავთ ხელოვნურად ჩააგდო პროცესი, არავითარი მოლაპარაკების პროცესი და შეთანხმების პროცესი არ ყოფილა. პირდაპირ სასესიო დარბაზში თქვა, რომ ის მხარს არ უჭერს არც ერთ კანდიდატს, რადგან დაინახა, რომ შეთანხმებას ოპოზიციასთან გადაწყვიტა, რომ შეთანხმებას ოპოზიციას არ აპირებდა. ესეც არის უმთავრესი საკითხი. ასევე სხვა საკანონმდებლო საკითხები, რომელიც ჯერ კიდევ დღის წესრიგში დგას. და ყველაზე მთავარი და ფუნდამენტური საკითხი, რასაც ხაზს უსვამენ ჩვენი პარტნიორები ყველა შეხვედრაზე და ყველა ოფიციალურ დოკუმენტში, მართლმსაჯულების რეფორმა, სადაც საერთოდ ნიშანწყალი არ არის იმის, რომ ქართულად ესმა მზად არის რეფორმებისთვის. პარლამენტის საგაზაფხულო სესიის დღის წესრიგში ასევე ახალი სახალხო დამცველის, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრებისა და ცესკოს თავმჯდომარის არჩევის საკითხი დგას, რასაც პოლიტიკურ მხარეებს შორის ამ დრომდე ვერ შედგა კონსენსუსი. 12 პუნქტიან რეკომენდაციებსა და საგაზაფხულო სესიაზე საუბრობენ ქართულ ოცნებაშიც. მაგალითად, მართულ გუნჩი ფიქრობენ, რომ ომბუდსმენის არჩევის პროცესში არასამთავრობო სექტორმა ნეგატიური როლი შეასრულა და ოპოზიცია საკუთარ არჩევანში ჩაკეტა. ომბუდსმენთან დაკავშირებით ჩვენ ვნახეთ, რომ სამწუხაროდ აქ არასამთავრობო სექტორმა შეასრულა ძალიან ნეგატიური როლი, მათ ფაქტობრივად ჩაკეტეს ოპოზიცია თავის არჩევანში, დაასახელეს რამდენიმე კანდიდატი და მე პირადად ხედავდი მათ შორის ოპოზიციაში, რამდენად უჭირდათ მათ რომ გასულიყვნენ ამ ჩარჩოები და რომელიც მათ დაუწესა რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია. მე ამაზეც როგორც საჯაროთ ის სხვა მხრივაც არასამთავრობო სექტორის შეხვედრების დროს ამაზე ღიად მაქვს საუბარი, რომ სამწუხარო იყო ის ასე ვთქვათ როლი რაც ითამაშა არასამთავრობო სექტორმა ამ მხრივ და მე იმედი მაქვს რომ ამ შემთხვევაში პოლიტიკური პარტიები უკვე საკუთარი პასუხისმგებლობიდან ამოვლენ საკუთარი ამორჩევლების წინაშე. საგაზაფხულო სესიის პირველი პლენარული სხდომა ხვალ შედგება. როგორც ცნობილია, სესიის ფარგლებში იგეგმება პარლამენტის თავმჯდომარის ანგარიშის მოსმენა. ასევე საგაზაფხულო სესიის პირველ ნახევარში დეპუტატების წინაშე საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი უნდა წარსდგეს. ანა ალელიშვილი, ევრონიუს ჯორჯია.